Kanuqrebs tarvizies esa gadatsema aktualuri tema Melevanina Saridzevar sagamomshidobisa. Parlamentma mtavrobis akhali shemadgenloba daamtkitsa. Samtavrobo gundshi seriozuli tsulebebi ar momkhdara. Garda erti faktorisa, rom 3-dan 2 ministris posti respublikelebma Tinakhidashelma da Gigla Agulashvilma daikaves. Kholo sportisa da akhalgazrdobis sakmeta ministri koalitsia Kartuli Otsnebis tsevri Tariel Khechikashvili gakhda. Საზოგადოებაში ამან სერიოზული აზრთა სხვადასხვაობა და მითქმა-მოთქმა გამოიწვია, რადგან ჩვენი მოსახლეობა როგორც ჩანს უფრო ხელ შესახებ ცვლილებებს ელოდა. Სწორედ მინისტრთა კაბინეტის ცვლილება შევარჩიეთ დღევანდელ თემად და ჩემი გადაცემის პირველ სტუმრად რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე ხათუნა სამნიძე მოვიწვიეთ. Მე ჩემ სტუმარს რა თქმა უნდა მივესალმები და დიდი მადლობა პირველ რიგში იმისაც რომ მოგბრძანდით ჩვენთან სტუდიაში. დიდი მადლობა მოწვევისთვის. Პირველი კითხვა მექნება ასეთი, რა გეგმით მოდის ახალი მთავრობა? ხედავს თუ არა ის კონკრეტული ცვლილების აუცილებლობას და მოსალოდნელია თუ არა რაიმე ხელშესახები ცვლილება, რომელიც ჩვენ გვახსენეთ? Პირველ რიგში დავიწყოთ იქიდან, რომ მოსალოდნელი ესე სტრაფად არ იყოს სამთავრობო ცვლილებები. ჩვენ გვახსოვს, რომ გარემოს დაცვის მინისტრის გადადგომის შემდეგ არაერთხელ გაკეთდა განცხადება, რომ მეშვიდე მინისტრი მინისტრ კაბინეტში არ ჩანდა და არ იყო მოსალოდნელი, რომ მთავრობას დასჭირდებოდა კიდევ ერთხელ ნდობის მოპოვება. Ამაზე საუბრობდნენ პოლიტიკოსები, ექსპერტები. ოპოზიცია ასევე საუბრობდა. თუმცა ვარაუდი იყო, რომ იქიდან გამომდინარე, რომ სპორტის მინისტრს უკვე პრობლემები ჰქონდა იმ თვალსაზრისით, მას უპირისპირდებოდა სპორტის კომიტეტი, საპარლამენტო ჯგუფი. მოსალოდნელი იყო თითქოს ეს ცვლილებები, მაგრამ აი პოლიტიკურ საბჭოზე მსჯელობის დროს, კოალიციურ რეჟიმში ამაზე მსჯელობის დროს არ იყო ესე მოსალოდნელი, რომ შეიცვლებოდა მეშვიდე მინისტრი და დაჭირდებოდა კაბინეტს ახალი ნდობის გამო. ცხადდება. მოულოდნელად ძალიან ცოტა ოპერატიულ რეჟიმში სტრაფად მოხდა ეს ცვლილებები. ფაქტიურად 2 დღეში შეიცვალა მეშვიდე მინისტრი და ახალ მინისტრთა კაბინეტს უკვე ესაჭიროებდა პარლამენტის მხრიდან ნდობის გამოცხადება. ამან გამოიწვია ერთგვარი მითქმა-მოთქმაც იმის გამო, რომ პრემიერმა ჯერ გამოაცხადა, რომ 2 მინისტრი შეიცვლებოდა, ეს მოსალოდნელიც იყო. აუცილებელი იყო 2 მინისტრის ახალი კანდიდატურის დასახელება, იმიტომ რომ 2 ვაკანსია გაჩნდა, მაგრამ მალევე გაცხადდა, რომ 3 მინისტრი შეიცვლებოდა, გადაიდო ბრიფინგი, კარგად გვახსოვს. ამან გამოიწვია ერთგვარი გაუგებრობები, ამან გამოიწვია სწორედ ის, რომ პრეზიდენტის მხრიდან გადაიდო და გადავადდა ხელმოწერილი დოკუმენტის გაგზავნა პარლამენტში, მან მოთხოვა პარლამენტს კოალიციას უფრო მეტი მსჯელობისთვის უფრო მეტი დრო აეღოთ. თუმცა ძალიან სტრაფად, ძალიან ოპერატიულ რეჟიმში კოალიციამ შეძლო, რომ უკვე ახალი მინისტრების კანდიდატურები შეეთავაზებოდა საზოგადოებისთვის პრემიერ-მინისტრს. ეს მოხდა ძალიან სტრაფად, მე ვფიქრობ, თუმცა არა ნაჩქარევად და არა გააზრების გარეშე, ან მოლაპარაკებების გარეშე, როგორც აღინიშნა რამდენიმე ექსპერტის მხრიდან, იმიტომ რომ პირიქით, მე ვფიქრობ, ასეთ ოპერატიულ რეჟიმში, 5-პარტიან კოალიციის პირობებში, როდესაც სხვადასხვა ასეთ სხვადასხვა ყოველთვის არსებობს და მით უმეტეს 5 სხვადასხვა პარტიას შორის, ასეთ რეჟიმში ძალიან სტრაფად მიიღო გადაწყვეტილება. გადაწყვეტილება კი იყო სტრაფი, მაგრამ ამასაც ბევრი საუბრობდა, რატომ ასე მოულოდნელად სამი მინისტრის ცვლილება. თქვენი აზრი როგორია ამასთან დაკავშირებით? მოულოდნელად ცვლილება იმ თვალსაზრისით არისო, რომ 2 მინისტრი გადადგა, კი, ამის მოლოდინი არ იყო, მაგრამ გარემოს დაცვის მინისტრის განსაკუთრებით თავდაცვის მინისტრის შეცვლას არავინ ელოდა და მეთანხმებით ალბათ. რასაც კითხულობთ, კი, გარემოს დაცვის მინისტრი დიდი ხანია, როგორც აღნიშნა პრემიერმა, ითხოვდა, რომ წასულიყო თანამდებობიდან ოჯახური მიზეზების გამო, მან დატოვა თუ არა პოსტი, სულ რამდენიმე დღეში უკვე მეშვიდე მინისტრი შეიცვალა. ამიტომ დაიწყო თუ არა მოლაპარაკებები და დიდი ინტერესი იყო, რა თქმა უნდა, საზოგადოებიდან, მოლოდინიც იყო, რომ უფრო მეტი მინისტრი შეიცვლებოდა, განსაკუთრებით ეკონომიკურ ბლოკზე კეთდებოდა აქცენტი გასაგები მიზეზების გამო. ამიტომ პირველ რიგში ამ დიდი ინტერესიდან გამომდინარე დაანონსდა პირველი ბრიფინგი, ეს ჩვეულებრივი მოვლენა, პროცესია პოლიტიკური, როცა პრემიერმა დაასახელა 2 მინისტრის ცვლილების შესახებ ინფორმაცია. ეს ნორმალური იყო, იმიტომ რომ ეს ყო აუცილებლობა, 2 ვაკანსია არსებობდა, აუცილებლობა დაესახელებოდა მას 2 მინისტრი ადაში. თუმცა მოლაპარაკებები გრძელდებოდა, ეს პარალელურ რეჟიმში ხდება, როცა პრემიერი, პარლამენტის თავმჯდომარე, კოალიციური პარტიები ვისხედით, მსჯელობდით, მე თავად ვიყავი, გასოთავდეთ, ეს იყო სასესიო კვირა, დეპუტაცია იყო ქუთაისში. კი ბატონო, გასაგებია. პოლიტიკური საბჭოს მთავარი მართველი ორგანოს კოალიციის ძირითადი შემოადგენლობა იყო, უმრავლესობა იყო ქუთაისში. ამიტომ მათი მსჯელობა, ასე მე ჩემ ფრაქციასთან ერთად, პარტიის ფრაქციასთან ერთად, რესპუბლიკელებთან ერთად ვიყავი ასევე ქუთაისში, ჩვენც მსჯელობდით ამ პარტიული გადაწყვეტილების მისაღებად და პარალელურ რეჟიმში მიდიოდა კოალიციურ პარტიებს შორის მოლაპარაკება, ასევე როგორც პარლამენტის თავმჯდომარეს და პრემიერ-მინისტრს შორის. ამ პროცესში ერთი იყო, რომ 2 მინისტრი დაანონსებული იყო, მაგრამ ამ პროცესში გაჩნდა ახალი შესაძლებლობა, ამაზე დაიწყეს მსჯელობა კოალიციის შიგნით, რომ
შეგვეთავაზებ მინდა თავდაცვის მინისტრის კანდიდატურას. ასე რომ მოლაპარაკებების პროცესში ერთი მსხვილი აუცილებლობა იყო ორი მინისტრის დასახელება, მაგრამ გაჩნდა ამის შესაძლებლობა. მე როცა ხედავ რამ განაპირობა ეს მესამე მინისტრის შეცვლა? ეს იყო აი ამ ჯელობის საფუძველზე. როდესაც მე გაჩნდა რომ არსებული მინისტრი ვერ ართმევდა თავს დაკისრებულ მოვალეობას. ეს არავის არ უთქვამს, ეს არავის არ უთქვამს. აი სწორედ აქ არის ალბათ ყველაზე საინტერესო მომენტი, ხო? თქვენ აღნიშნეთ რომ ეს არავის არ უთქვამს. მაშინ რა იყო მიზეზი? ეს არავის არ უთქვამს, მე მგონი არც ერთ პოლიტიკოსს, მათ შორის ას პრემიერ-მინისტრს, ჩვენც ამას ხას უსვამთ და თინეხი და შელი უკვე მინისტრი ხას უსვამს იმას, რომ კარგი მინისტრი იყო მინდენ ჯალელიძე, ის არავის არ გაუშვია, როგორც ის ძალიან საპასუხისმგებლო პოზიციაზე დაბრუნდა ძველ მის პოზიციაზე დარჩა გუნდში. უბრალოდ ამ მოლაპარაკებების დროს სხვადასხვა ვერსიები იხილება ყოველთვის, როცა ამ ვითარებაშია კოალიცია და სხვადასხვა შესაძლებლობებს იხილავს, ჩვეულებრივი პოლიტიკური პროცესია, გაჩნდა აზრი, რომ თავდაცვის სამინისტროში შეგვეტანა უფრო მეტი საერთაშორისო კომპონენტი და შემადგენელი. თავდაცვის სამინისტროს ძალიან მნიშვნელოვანია თავდაცვის სამინისტროსთვის ურთიერთობები, კომუნიკაცია საერთაშორისო არენაზე. ჩავთვალეთ და ამას პრემიერი ხას უსვამს კიდევაც თავის გამოსვლაში, რომ ეს კოალიციური გადაწყვეტილება და კოალიციამ ჩათვალა ასე. თინა ხიდაშელი, როგორც ძალიან გამოცდილი პოლიტიკოსი ამ თვალსაზრისით, თავისი კონტაქტებით, კომუნიკაციით, შესაძლებლობებით, გამოცდილებით, შეიტანდა და გააძლიერებდა ამ კომპონენტს საერთაშორისო მიმართულებით თავდაცვის სამინისტროში. საერთაშორისო კომპონენტს, ქალბატონო ხათუნა, ჩვენ ისევ დაუბრუნდებით, ოდნა მოგვიანებით, მაგრამ მე ახლა სხვა კითხვა მაქვს, როგორ ფიქრობთ, ეს მომხდარი ცვლილებები რამდენად იყო საჭირო და საერთოდაც ცვლილება ხო არ უნდა შეხებოდა ეკონომიკურ გუნდს? ამაზე ბევრია საუბარი, რომ ეკონომიკური გუნდი იყო თითქოს პირველ რიგში გასაზრებელი, რომ შეიძლება შეცვლილება. გამომდინარე ქვეყანაში არსებული სიტუაციიდან, ხო? თუმცა მე პირადად ეს პრემიერის გადასაწყვეტია, რა თქმა უნდა, მისი გადაწყვეტილება არის მთავარი შეცვლის თუ არა ის გუნდში ამ შემადგენლობას. თუმცა ჩვენი მსჯელობით, ჩვენი აზრით, შექმნილ ვითარებაში, როდესაც მუშავდება ერთხელ გეგმა, რა შეიძლება გაკეთდეს ამ მიმართულებით, მინისტრების ცვლა და ახალი ადამიანების მოყვანა არ მგონია, რომ ამას ავტომატურად გადაჭრის. ისევე როგორც ამ სამი მინისტრის, აი რომელზეც საუბრობთ, ხო, ამ ცვლილებით, რა თქმა უნდა, შექმნილ ვითარებას ქვეყანაში ესე ავტომატურად არ მოაგვარებს. გამოწვევები რჩება, პრობლემები რჩება ქვეყანაში. უბრალოდ ამ ეტაპზე არ დარჩა საჭიროდ, არ გადაწყვიტა კოალიციამ, არც ყოფილა ამაზე მსჯელობა, რომ ეკონომიკური გუნდი შეიცვალოს. მე ვფიქრობ, აი ნდობის გამოცხადება სწორედ ამას ნიშნავს, რომ ახალი პროგრამით, განახლებული პროგრამით უკვე ახალი მანდატი მოიპოვა ახალმა მინისტრთა კაბინეტმა. ეს უფრო მნიშვნელოვანია. ამ მათი წარმოდგენილი პროგრამა კიდევ ერთხელ და მათი დისკუსია კიდევ ერთ საშუალებას აძლევს საქართველოს პარლამენტის შემადგენლობას, რომ ისაუბრონ ამ პრობლემაზე უფრო ხრმად. და როგორია ეს ახალი პროგრამა, მოკლედ რომ გკითხოთ, აი რა სიახლეებია? მე პროგრამაზე ახლა დეტალებში ვერ ისაუბრებ, ეს განხილვები იქნება პარლამენტში, პარლამენტის კომიტეტები უსმენენ, ფრაქციები უსმენენ ახალ შემადგენლობას, ეს საჭიროც გახდება ეს ინფორმაცია. მაშინ დაუბრუნდეთ საერთაშორისო შემადგენელს, რომელიც ჩვენ უკვე ახსენეთ საუბრისას. დაინიშნა თინა ხიდაშელი თავდაცვის მინისტრად და თქვენი აზრი მაინტერესებს ამასთან დაკავშირებით. რამდენად მიესალმებით, რამდენად მიზანშეწონილია და რატომ თინა ხიდაშელი კონკრეტულად უფრო ესე დეტალურად რომ იმასხოთ? რა თქმა უნდა, ის რომ ამ პოზიციაზე რესპუბლიკური პარტიიდან თინა ხიდაშელი ყოფილიყო ამ პოზიციაზე, რესპუბლიკური პარტია იყო ერთ-ერთი აქტიური მონაწილე ამ პროცესის და იდეა, ინიციატივა, მხარდაჭერა. ანუ იდეა მოდის თქვენგან, თქვენი პარტიიდან? ეს იდეა, კონკრეტულად იდეა შეიცვალოს თავდაცვის მინისტრად თინა იყოს, რა თქმა უნდა, ამაზე არ ვსაუბრობ. ეს არის მოლაპარაკებების დროს პრემიერი, პარლამენტის თავმჯდომარე, პარტიები მსჯელობდით ამაზე და ეს არის ერთიანი იდეა და ერთიანი ინიციატივა, რომელიც ანუ როდესაც საუბარი დაიწყო უკვე თავდაცვის მინისტრის შეცვლაზე, თქვენი იდეა იყო ეს ერთიანი პარტიული იდეა თინა ხიდაშელის კანდიდატურა. ერთიანი კოალიციური იდეა, რომ თავდაცვის მინისტრი შესაძლებელი ყოფილიყო თინა, მაგრამ რა თქმა უნდა პარტიიდან, აი როგორც ყველა გადაწყვეტილება, ხო, საარჩევნო სია იქნება ეს, ვინ იყოს რომელ პოზიციაზე პარტიის მონა. პარტია თვითონ წყვეტს, ვინ იყოს მინისტრი, ვინ იყოს საარჩევნო სიაში, ვინ იყოს ამათონ პოზიციაზე. ის რომ თინა ამ პოზიციაზე ეს გადაწყვეტილება პარტიას უნდა მიიღო, ეს ნორმალურია და ეს გასაგებია, დიახ. მე მიიღო, ჩვენ მქონდა დისკუსია, მე ვიყავით ჩემს ფრაქციის შემადგენლობასთან ერთად და მსჯელობდით ამაზე, რამდენად მნიშვნელოვანი იქნებოდა თინას მინისტრობა, თავდაცვის მინისტრობა, ასე ვთქვათ, რამდენად მნიშვნელოვანი იქნებოდა. ხაზი გაუსვით იმასაც და აქამდეც ბევრჯერ გვითქვამს, რომ ბევრი რამ კეთდებოდა, რა თქმა უნდა, თავდაცვის სამინისტროში. მინდა ჯანელიძე სხვადასხვა მიმართულებით მუშაობდა, მაგრამ საჭირო იყო და მე მგონი ამას მალევე დავინახავთ, საერთაშორისო კომპონენტის გაძლიერება.
ბევრი უსაფუძვლო ბრალდება არსებობდა, განსაკუთრებით თავისუფალი დემოკრატების მხრიდან კოალიციის დატოვების შემდეგ კარგად გვახსოვს ის ხმაურიანი განცხადებები, როდესაც მათ წასვლის შემდეგ გააჟღერეს, რომ თითქოს და კოალიცია იცვლიდა ვექტორს და ეს ევრო ატლანტიკური ორიენტაცია თითქოს და იცვლებოდა. ამ ყველაფერს მე არასდროს არ ვხედავდი, რომ ამას საფუძველი ჰქონდა, არავინ არ ეთანხმებოდა ამას, მაგრამ დარწმუნებული ვარ, ის უსაფუძვლო ბრალდებების და ეჭვებიც და სკეპტიციზმის კი გაქრება იმის შემდეგ, რაც თინა არის მინისტრი დაიწყებს. რაც ინახება შენ შეუდგება დაკისრებული საქმის შესრულებას. და საერთაშორისო შემადგენელზე მინდა კითხოთ, ცოტა ავწვით მე მგონი. Რატომ უშუალოდ, ანუ თინა ხიდაშელი მას მეტი კავშირები აქვს საერთაშორისო თქვათ ორგანიზაციებთან? მოკლედ რომ ვიპასუხოთ. მოკლედ რომ გითხრათ, თინა არის პარტიაში საერთაშორისო მდივანი, ბევრი წელია. ჩვენი საერთაშორისო წარმატება თავად პარტიის, ჩვენი ლიბერალური ოჯახის წევრი, ალდე ჯგუფის წევრი, ლიბინტერნის წევრი, ეს ყველაფერი არის ერთ-ერთი წამოყვანი ფიგურა ჩვენთან პარტიაში ამ მიმართულებით ყოველთვის იყო თინა. გარდა ამისა, პარლამენტში ისიც ხელმძღვანელობდა ევროინტეგრაციის კომისიას, ის აქტიურად არის ჩართული ყოველთვის ამ საერთაშორისო არენაზე, არის უამრავი კომიტეტის წევრი საერთაშორისო ორგანიზაციებში. მისი კონტაქტები, გამოცდილება, რა თქმა უნდა, იქნება ძალიან დიდი უპირატესობა მისთვის, რომ ამ სამინისტროში ამ მიმართულებას უფრო ეფექტურს გახდეს მისი მუშაობა დარწმუნებული ვარ. მე თქვენთან მაქვს მორიგი კითხვა, რამდენად მიგაჩნიათ, რომ საკმარისი იყო ის, იყო და არის ის პოლიტიკა, რომელსაც ჩვენი ხელისუფლება ატარებს დასავლური კურსის, ასე ვთქვათ, მიმართულებით, თუ რამე ცვლილება უნდა იქნეს შეტანილი აი ამ ყველაფერში? თქვენ რამდენად კმაყოფილი ხართ, რა ცვლილებას შეიტანდით? მე ვფიქრობ, ჩვენი ხელისუფლება და კოალიცია მთლიანად, აღმასრულებელი ხელისუფლება, მათ შორის საპარლამენტო ჯგუფები ძალიან აქტიურად მუშაობენ ამ მიმართულებით. იგივე ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერა, უამრავი დელეგაცია, რომელიც სტუმრობს საქართველოს, განცხადებები ჩვენი მეგობრებიდან, ამერიკიდან თუ ევროპიდან, ყველაფერი მოწმობს იმაზე, რომ ამ მიმართულებით ძალიან აქტიურად მუშაობთ და იმ დარწმუნებული ვარ, რომ ეს ყველაფერი მალე უფრო ხილული გახდება და უფრო თვალსაჩინო. თუმცა მოსალოდნელ რიგის სამიც ბევრი მაინც და მაინც არ უყურებს, ხომ? პოზიტიურად, უფრო სკეპტიკური განწყობებიც არის. მე მგონი, რომ სკეპტიკური განწყობები არის, თვალსაჩინო შეიძლება ვიზა ლიბერალიზაციას დღემდე დღესვე ვერ მივახციოთ, რისი მოლოდინიც გაჩნდა. რომელიც ძირითადია, ასე ვთქვათ, ჩვენს მოლოდინია, მაგრამ უამრავი ბევრი წინდა გადადგმული ნაბიჯია, ბევრი ვალდებულება შესრულებული და დარწმუნებული ამ თვალსაზრისით ბევრ პოზიტიურ პოზიტიურ სტაინმაიერმა ხაზიც კი გაუსვა, რომ პრინციპში საქართველოს სკეპტიკური განწყობისთვის არავითარი მიზეზი არ აქვს. მაგრამ თქვათ, გარდიანმა დაწერა პრინციპში საპირისპირო და ბევრმა, ასე ვთქვათ, უცხოური მედიის ესე თვალსაჩინო წარმომადგენლებმა აღნიშნეს, რომ პრინციპში ბევრ პოზიტიურს არ უნდა ელოდოს საქართველო უშუალოდ ვიზა ლიბერალიზაციის კუთხით. რატომ თქვენი აზრით? თუკი ჩვენ კარგად გვაფასებდნენ და ჩვენ ყველაფერი შევასრულეთ, მაშინ რა ხდება? ანუ საშინაო დავალება შევასრულეთ. მე მგონია, რომ საშინაო დავალებების გარდა, რომელსაც კარგად ასრულებს საქართველო, არის ბევრი საგარეო ფაქტორი, რომელსაც ითვალისწინებენ ჩვენი დასავლელი მეგობრები და ამ ყველა ფაქტორიდან გამომდინარე შესაძლებელია დღესვე ვერ მივიღოთ ვიზა ლიბერალიზაციის. ანუ ჩვენ ვასრულებთ საშინაო დავალებებს კარგად, მაგრამ საგარეო ფაქტორს ბოლომდე ვერ ვაკმაყოფილებთ. საგარეო ფაქტორები არის ბევრი რამ, რაც ჩვენზე არ არის დამოკიდებული და ასე შევხედავდი უფრო ამას. საგარეო ფაქტორები ემატება იმ რაღაც არასტაბილურ ვითარებას, რაც არის, და ეს ქმნის იმ ვითარებას, რომ ჩვენი დასავლელი მეგობრობის ნაწილი შეიძლება დღესვე ვერ მივიღოთ ვიზა ლიბერალიზაციას, მაგრამ მივიღებთ ძალიან ბევრ დადებით შეფასებას ამ მიმართულებით და ეს უნდა გახდეს ჩვენი მოტივაცია, რომ გავაგრძელოთ ისევ აქტიურად მუშაობა ამ მიმართულებით. ისევ ვიღოთ დადებით ეს მოლოდინში. თავდაცვის სამინისტრომ ქვეყნის დასავლური, ასე ვთქვათ, კურსის არ შეცვლისთვის რა უნდა გააკეთოს? უნდა გააძლიეროს, ვთქვათ, სლა დასავლეთისგან, თუ ის ისედაც სწორი მიმართულებით მიდის? ის ყოველთვის მიდიოდა სწორი მიმართულებით. კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომ ის სკეპტიციზმი, რაც არსებობდა და უსაფუძვლო ბრალდებები, რომ თავდაცვის სამინისტრო ამ მიმართულებით არ არის აქტიური, ან იცვლის მიმართულებას, მე ვფიქრობ, რომ თინას მუშაობით, როგორც კი დაიწყებს აქტიურად თინა მუშაობა და უკვე აქტიურად მუშაობს, მან უამრავ ბევრი განცხადება გააკეთა ამ მიმართულებით, კიდევ უკეთესად გამოჩნდება, რომ ეს სკეპტიციზმი სრულიად აღარ იარსებებს. ყოველთვის კარგად მუშაობდა ამ მიმართულებით თავდაცვის სამინისტრო. ალბათ თინა თავადაც აღნიშნავდა, მეც ესე ვფიქრობ, მისი აქტიურობით უფრო ეფექტურს გახდეს ამ მიმართულებას და უფრო აქტიურობს. მაგრამ ცვლილებების შეტანა არის გეგმა. მაგრამ რა თქმა უნდა, ცვლილებები რომ რაიმე ტიპის, მე არ ვიცი რა რეფორმებია მოსალოდნელი, თინა ალბათ ამას გააჟღერებს და პარლამენტის მხარდაჭერა ექნება, მაგრამ დარწმუნებული ვარ, ეს ყველა ეს შემოთავაზებული რეფორმა თუ სიახლე ზუსტად იმასთან იქნება დაკავშირებული, რომ უფრო სწრაფი ნაბიჯებით წავიდეთ წინ ამ მიმართულებით. რესპუბლიკელების ასეთი უხვი წარმომადგენლობა აღმასრულებელ ხელისუფლებაში სამი მინისტრია.
Bolos da bolos mcire ar aris, ho parlamentis tamjdomare ministrebi. Rogor pikrobt es kvetnis politikaze ra gavlenas ikonieps? Mitumetes tken khart titon respublikuri partiis tamjdomare. Ბევრი რამ მოვისმინე ამ ცვლილებების გამო, კონკრეტულად რესპუბლიკურ პარტიასთან დაკავშირებით. Ითქვა, რომ რესპუბლიკელები გაძლიერდნენ კოალიციაში, ეს არის რესპუბლიკელების ტრიუმფი და ბევრი სხვა შეფასება. Მე ვფიქრობ, აქამდეც უნდა ყოფილიყვნენ რესპუბლიკელი მინისტრები, მინისტრთა კაბინეტში, ეს ჩემი აზრია. იმიტომ რომ მე ვფიქრობ, ეს არის პოლიტიკური ძალა და ჩვენ გვაქვს იმის რესურსი, რომ მეტი პასუხისმგებლობა ავიღოთ ამ ხელისუფლებაში. ლაპარაკი იმაზე, რომ გაძლიერდნენ რესპუბლიკელები, მე მგონი ცოტათი გაზვიადებულია იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენი პოზიციები კოალიციაში ყოველთვის იყო განსაზღვრული, ჩვენი როლი, ანუ რესპუბლიკურ პარტიას როლი და ადგილი კოალიციაში ყოველთვის ჰქონდა, ძლიერი და ზეგავლენის მქონე და გავლენის მქონე კოალიციაში. როგორც იცით, შეიქმნა თუ არა კოალიცია, ჩვენ ერთ-ერთი დამფუძნებელი და ერთ-ერთი პირველი პარტნიორი, ვინც დაგვასახელა კოალიციის დამფუძნებელმა 2011 წელს. თუმცა ჩვენ ამ მაშინდელი გადაწყვეტილებით უფრო დიდი პასუხისმგებლობა ავიღეთ საკანონმდებლო ორგანოში და ყავს ძალიან სერიოზული ძირითადი ფრაქცია პარლამენტში. დღეს შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე, მე მგონია, რომ ამ კოალიციური მუშაობით ამ ხნის მანძილზე ჩვენ ასე ვთქვათ, ვაჩვენეთ ჩვენს პარტნიორებს, საზოგადოებას, რომ ვარ ძალიან სანდო და პასუხისმგებელი პარტნიორი კოალიციისთვის და ამ კონკრეტულ შემთხვევაში, როდესაც ოპერატიულად უნდა გადაგვეწყვიტა ეს ვითარება და შეგვეცვალა მინისტრები, რესპუბლიკელმა პარტიამ პასუხისმგებლობა აიღო ერთგვარი თავზე. პარტნიორებმა დაინახეს ჩვენი მხრიდან სანდოობა, პასუხისმგებლობა, კვალიფიკაცია, გამოცდილება, რა თქმა უნდა, რაც ის დავარქვათ და ჰქონდა შეთავაზებული დაწინაურება. არ ვიტყოდი, ესე ვიტყოდი პროგრესი ურთიერთობებში და კოალიციურობის. პროგრესი ურთიერთობებში. ეს არის კოალიციურობისგან გადადგმული ნაბიჯი და ეს არ არის ახალი თემა ჩვენთვის, რესპუბლიკელებისთვის, იმიტომ რომ არ ვიცი, თუ ადევნებით თოს ოქტომბრიდან მოყოლებული, ჩვენ ამაზე ვლაპარაკობთ უკვე საჯაროდ და ვითხოვთ, ასე ვთქვი, კოალიციის შიგნით, მე საზოგადოებასაც გავაცანი ჩვენი მოსაზრება, რომ აუცილებელია კოალიციის მოდერნიზება, აუცილებელია კოალიციური შეთანხმებისკენ სვლა, ინსტიტუციონალიზაცია, დეპერსონალიზაცია, ეს იყო ის თემები, რაც რესპუბლიკელი თემები იყო და აი დღეს როცა საუბარია რესპუბლიკელებმა, ეს რესპუბლიკელების ტრიუმფია, მე ვიტყოდი, რომ აი ერთი და ორი პორტფელი, თუნდაც ხუთი პორტფელი გამოსავლო ხელისუფლებაში არ ნიშნავს რომელიმე პარტიის ტრიუმფს. ჩვენი რესპუბლიკელების ტრიუმფი იქნება მაშინ, თუ რა ვიცი, გაძლიერება და არ ვიცი, ყველაფერი კარგი, რაც შეიძლება იყოს, მაშინ, როდესაც ის თემები გახდება ძალიან მნიშვნელოვანი კოალიციისთვის, ქვეყნისთვის, აღმასრულებელი ხელისუფლებისთვის და გვექნება პროგრესი, როგორიცა ახალი საარჩევნო კოდექსი, მაგალითად, თვითმმართველობის რეფორმა უფრო სწრაფი ტემპებით გასულა. ანუ ის თემატიკა, რომელიც უშუალოდ თქვენი პარტია დაინტერესებული. შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმა, პროკურატურის რეფორმა, ეს სისტემებია, რომელიც ძალიან ტკივნეულია, აუცილებელია, მოვითხოვთ ყოველთვის, რომ დავაჩქაროთ ამ რეფორმების ტემპი რესპუბლიკური პარტიის. და თქვენ ახლა ნამდვილად გეძლევათ ამის ძალაუფლება და ბერკეტი ფაქტობრივად უკვე თქვენ ხელთაა, ყოველ შემთხვევაში გარკვეულწილად მაინც. მე მგონი, რომ ესე არ არის, იმიტომ რომ ეს არის კოალიციური გადაწყვეტილება, კოალიციური მუშაობა. ჩვენ გვექნებოდა ერთი პორტფელი თუ მეტი პორტფელი კოალიციაში, ჩვენ კოალიციური საბჭო მმართველი ორგანო, ყველა პარტია თანაბრად არის წარმოადგენილი, ეს არ უნდა დაგვეწყდეს. პოლიტიკურ გადაწყვეტილებას, სტრატეგიულ გადაწყვეტილებას იღებს პოლიტიკური საბჭო, სადაც ყველა პარტია ორი წევრით არის წარმოადგენილი და ის აი ამ კოალიციურ საბჭოზე მსჯელობა ამ თემებზე, ამ თემების დაჩქარება სწორედ იქნება, უნდა იყოს ყველა პარტიის დამსახურება. ყველა პარტიის დამსახურება. მაგრამ შემთხვევაში ვერ მიმართ. კი ბატონო, მოდი ახლა მოვისმინოთ საზოგადოების აზრი სწორედ იმ საკითხებზე და იმ კითხებზე, რაზეც მე და თქვენ ეს რამდენიმე წუთი საუბრობდით. ჩვენ ახლა გვეძლება საშუალება, რომ გავიგოთ ჩვენი მოსახლეობის აზრი და მერე დავაბრუნდებით უკვე სტუდიაში. ძალიან აღარ გაბრაზებული ამ თავრობაზე. აი იმიტომ რომ წამლებსაც ვეღარ ვყიდულობ უკვე. ვენდობი, მაგრამ თლატყვაყოფილი არა ვარ. პრეტენზია ისაა, რომ ხალხს უნდა დაეხმაროთ. მითუმეტეს ჩვენ ახლა ტოილები ხალხი ვართ. ზაში მიგდებული, ჩვენ დამხმარე არავინ არ არის. ძალიან კარგები არიან. რა მოლოდინი გქონდა რა ყოველ დიდი მოლოდინი მაქვს ძალიან. კონკრეტულად. კაი ცხოვრება გვექნება. როდის? როდის რომ ამთავრობის ხელში? არ ვენდობი. იმიტომ რომ არც სამსახური მაქვს, არც საპენსიო ვარჯი და არაფერი შემოსავალი არ მაქვს. არ ვენდობ, იმიტომ რომ რატომ არ ვენდობით ხო ეს თქვით? არ გამოვაჩინა თავი რაციო, ალბათ. ახალი შემოდგომა. ახალი შემოდგომა იგივეა. და არანერ მოოდნი არა გაგვიგო. არაფერი, არავითარ. სინახი და შეგემთავაზეც მე სადანიშნეს. ეს სასაცილოა. ვენდობით რომ თავრობის ახალ შემოდგომას. არა. რატომ? იმიტომ რომ იგივეა თითქმის და რაც აქამდე გააკეთეს, იგივეს გააკეთებენ ამის მერეც. არაფერი მოოდნი არა მაქვს კეთეს. ხელმძღვანელ ხელისუფლება წარმოადგენს
და ჩამორჩენლობას. რესპუბლიკელების მოსვლით შესაძლოა უფრო მეტად მოხდეს ამ კუთხით თვითონ ხელისუფლების გამოფხიზლება, რასაც ქვია. რას ფიქრობთ თავდასხმისას ნახიდაშელის დანიშნვის შესახებ? მოხარული ვარ. რატომ? ხო, რაღაც იმედი მაქვს, რომ იქნება უფრო მეტი გააკეთოს, ვინ სხვა გააკეთოს. შეიძლება კაი პოლიტიკოსი იყოს, მაგრამ ჯარის საძალი ვერ იქნება კარგი. ნახიდაშელი დანიშნეს იქა, ეს ნიშნავს, რომ დასავლური კურსი უფრო მტკიცედ არის გარანტირებული. ნახიდაშელის პიროვნულად პრეტენზია არ მაქვს, არა, ჩვენი გოგოა, მაგრამ თავდაცვის მინისტრებას დროს ასწავს, ამას ვერ გეტყვით. შეიძლება ბევრ კაცს აჯობოს. უფრო შემართებულია მიზანდასახულია. მე ვფიქრობ, საქმეს უფრო თამამად და გასაგებად მიიტანს იქ, სადაც საჭიროა. გიორგი მარგველაშვილის ამეთხმას კიდევ ერთხელ. გიორგი მარგველაშვილზე დავფიქრდებოდი და დანარჩენზე არა. არ დავჭერ. არც ხულახტირად გეუბნები. იმიტომ კი არა, რომ აი ცუდი არ არის, მაგრამ ადამიანმა შეიძლება თავისი ცუდი მოქმედებით და თავისი უმოქმედობით ერთნაირად ცუდ ზიანი მიაყენოს ქვეყანას. ჩვენ ახლა მოვისმენთ ჩვენი საზოგადოების აზრი, გამოკითხული ჩვენივე ჟურნალისტების მიერ. ეს ხო ბუნებრივია საზოგადოების მცირე ნაწილის აზრი, მაგრამ მე მგონია საკმაოდ კაფეოდ იყო ჩამოყალიბებული, ყოველ შემთხვევაში მათი შეხედულება და მე მაინტერესებს ჩემი სტუმარი ქალბატონი ხათუნა სამნიძე რამდენად იზიარებს საზოგადოების დამოკიდებულებას და პათოს. ჩვენ ერთად მოვისმინეთ მათი საუბარი. ჩემთვის მართალი გითხრა, სიურპრიზი ეს არ იყო, იმიტომ რომ ბოლო გამოკითხვები, რომელიც გამოაქვეყნა საერთაშორისო რესპუბლიკურმა ინსტიტუტმა, აჩვენებს ამას სწორედ, რომ ბევრი რამით უკმაყოფილოა დღეს ჩვენი საზოგადოება, ბევრი რამ რაც კეთდება კიდეც მათთვის უცნობია, ბევრი პრობლემა დარჩენილი, ხო უმუშევრობა ერთ-ერთი ძირითადი პრობლემაა ჩვენს ქვეყანაში და ეკონომიკური პრობლემები. ეს ამ თემებით რომ უკმაყოფილო და მოლოდინები დიდი იყო ძალიან ახალი ხელისუფლების პირობებში, საზოგადოების მხრიდან ეს ახალი არ არის, მე დარწმუნებული ვარ, კოალიციისთვის ახალი არ არის, ჩვენ ვაცნობიერებთ ამ არსებულ პრობლემებს. გამოკითხვებმაც აჩვენა, რომ რეიტინგები, ნდობის რეიტინგები ინსტიტუტების მიმართაც სამწუხაროდ ანუ თქვენთვის ეს სიახლე არ იყო. ეს არ არის სიახლე, სულ რაღაც ერთი თვის წინ გამოქვეყნოთ საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის რეიტინგები, ეს ამას ყურადღება უნდა მიაქციოს ყველა პოლიტიკოსმა, რა თქმა უნდა, და ამის ამ მიმართულებით უფრო მეტი უნდა ვიმუშაოთ. ერთის მხრივ პრობლემების გადაჭრა და მეორე მხრივ ამ პრობლემების გადაჭრის პირობებში ამ პროცესების უფრო გამჭვირვალე ხალხთან მიტანა. ჩვენ უნდა ვესაუბროთ ჩვენს ამომრჩევლოს ამ კუთხით. ბევრია კიდევ გასაკეთებელი, თუმცა ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა. მართალია, ძალიან ცოტა დრო არის და კიდევ ერთი კითხვა. ეს ბუნებრივია, რომ ამ ხნის მანძილზე რეიტინგებმა დაიკლო, ესეც პოლიტიკური პროცესია და ახსნადი, უფრო დიდი რაოდენობის ამომრჩეველმა გადაინაცვლა იმ სეგმენტში, სადაც ისინი ამბობენ არ ვიცი. ისინი არიან მოლოდინის რეჟიმში. ისინი არიან მოლოდინის რეჟიმში და როგორც თქვენ, ასე ვთქვათ, არჩევნებამდე, ასე ჩვენს პირველ ბლოკსაც ბევრი დრო არ დარჩენია. მე შემდეგ კითხვაზე მინდა გადავიდე, არის თუ არა ქვეყანაში არაფორმალური მართველობა, როგორც ამას ოპოზიცია ამბობს და კონკრეტულად ბიძინა ივანიშვილს ასახელებენ, ეს არ ახალი არ თქვენთვის და არც საზოგადოებისთვის და როგორ ფიქრობთ, ასეთ პირობებში შეძლებს თინახიდაშელი გაატაროს დამოუკიდებელი პოლიტიკა და თუნდაც არ მოექცეს ბიძინა ივანიშვილის გავლენის ქვეშ, თუ კი ასეთი არსებობს? საერთოდ თინახიდაშელის ვინმეს გავლენის ქვეშ მოქცევა ძალიან რთულია, ყველაფერს რო არ დავასახელოთ არავინ, ის ყოველთვის იყო დამოუკიდებელი პოლიტიკოსი და ამის მისი გამოცდილება და წარსული და რამდენიც იცნობს მას ქართული საზოგადოება, ამის ბევრი არგუმენტი და საფუძველი არსებობს, რომ ის არის დამოუკიდებელი პოლიტიკოსი და ყოველთვის ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე იღებს გადაწყვეტებას, ეს ერთი, ყოველთვის დავინამდე. მეორე მხრივ, ჩვენი ოპონენტებიდან, ხშირად ისმის ექსპერტებიდან, აი არაფორმალურ მართველობაზე და იმაზე, რომ ბიძინა ივანიშვილი ერევა სახელმწიფო გადან კოალიციის გადაწყვეტილებებში იქნება თუ ხელისუფლების გადაწყვეტილებებში, მე თავად ვარ პოლიტსაბჭოს წევრი და ის არასდროს არ ყოფილა პოლიტსაბჭოს მონაწილე. მე ის რაშიც მონაწილეობ, იმაზე შემიძლია გესაუბროთ. თავად პრემიერ-მინისტრი არაერთხელ აღნიშნავდა, რომ ის რჩევებისთვის ყოფილ პრემიერ-მინისტრს მიმართავს ხოლმე და მათ აქვთ რაღაც რჩევის დონეზე ეს ურთიერთობა, შეიძლება ვინმე ეს ჩათვალოს ჩარევად, მაგრამ ეს არის ყოფილი და ახალი პრემიერ-მინისტრის ურთიერთობა. და ეს როგორ გავიროთ, ეს არის ჩარევა თუ არ არის ჩარევა? მე ამას არ ვაფასებ როგორ ჩარევას, თუმცა ყველა შეუძლია ეს ვისაც ზოგიერთები აფასებენ ამას ჩარევად, მაგრამ თავად პრემიერ-მინისტრი არ უარყოფს იმას, რომ ის რჩევებისთვის რიგ შემთხვევებში მიმართავს ყოფილ პრემიერ-მინისტრს. მაგრამ
ამ გადაწყვეტილებების პროცესში ბიზნეს ივანიშვილის ჩარევა ან მისი მართვა მე არ თვლი რომ არაფორმალური მართველობა იმის გამო რომ მართველობა ნიშნავს ყოველდღიურ მუშაობას ამ მიმართულებთან. ის ყოველდღე უნდა იყოს საქმის ყურში რა გადაწყვეტილებას იღებს ხელისუფლება. ესეთი თქვენი პასუხი გასაგებია და მე მექნება შემდეგი კითხვა ჩვენს პრეზიდენტთან დაკავშირებით პირველ რიგში. როგორ აფასებთ პრეზიდენტ გიორგი მარგველაშვილის პოლიტიკას და როგორ ფიქრობთ რამდენად მოქნილი პოლიტიკოსია? Რატომ აქვს ამდენი პრობლემა თუნდაც პრემიერ-მინისტრთან და ზოგადად თითქოს ცალკეა პრეზიდენტი, ხომ? Პირველ რიგში იმას მინდა ხაზი გაუსვა, რაც არაერთხელ აღვნიშნავს, რომ პრეზიდენტი არ არის არც მეგობარი ჩვენ, არც ეს არის ინსტიტუტი, რომელსაც პატიო უნდა ვცეთ. ამას ვიმეორებთ არაერთხელში გაგვიმეორებია რესპუბლიკელებს, მაგრამ ჩვენთვის ყოველთვის მიუღებელი იყო მისი ინფორმით კრიტიკა, რაფორმით კრიტიკა, როგორც გვესმოდა. თუნდაც აღმასრულებელი ხელისუფლებიდან, პარტიების წარმომადგენლებიდან ჩვენ არასდროს არ დავმდგარვართ იმ რიგში, სადაც გებოდნენ სხვადასხვა პოლიტიკოსები და ზღვარცდებოდნენ კრიტიკის ზოგჯერ, როცა საუბრობდნენ პრემიერ-მინისტრთან. ანუ ამ ნაწილში თქვენ ემიჯნებით კოალიციის ხოლმე. არაერთხელ აღვნიშნავს, რომ ჩვენ არ ვაპირებთ და არ არის ეს სწორი პრეზიდენტის ამ კუთხით კრიტიკას. პირიქით, მე მგონია, ქვეყნისთვის არის მიღწევა ერთ-ერთი ის, რომ დღეს ჩვენ გვყავს სრულად დამოუკიდებელი პრეზიდენტი ყველა პოლიტიკური ძალისგან. მისი კონსტიტუციური უფლებები არ არის იმ ტიპის უფლებები, რაც ჰქონდა ადრე პრეზიდენტს. ის იყენებს თავის კონსტიტუციურ უფლებას. შეიძლება ბევრს არ მოეწონა ის, რომ ახალი არ მოაწერა ორ დღეში ახალი კაბინეტის შემადგენლობის დამტკიცებას, მაგრამ მან გამოიყენა თავისი კონსტიტუციური უფლება, რასაც პატივს წებდი. შესაძლებელია შეანელა პროცესი, რითაც კმაყოფილი შეიძლება არ ვიყოთ პოლიტიკური ძალები, იმიტომ რომ ფიქრობდით, რომ სწრაფად უნდა გადაგვეჭრა ეს პრობლემა და დაგვემტკიცებია ახალი მთავრობა, მაგრამ ეს იყო მისი კონსტიტუციური უფლება და მას პატივი უნდა. და მან ეს გამოიყენა კონსტიტუციური უფლება. მე თქვენთან მაქვს ბოლო კითხვა. მეორე ვადით რომ იყაროს გიორგი მარგველაშვილმა კენჭი საპრეზიდენტო არჩევნებში. დაუჭერთ თუ არა მხარს? მე მგონი დღეს საუბარი მეორე ვადაზე 2016 წლის არჩევნებზე ძალიან ადრეა. ბევრი უნდა გადაწყვეტილება რომ მივიღოთ, ვის ვაზრებთ ხოლმე, ვის არ ვაზრებთ ხოლმე, მე მგონი უნდა მოვიდეს ის პერიოდი, როდესაც წინასაარჩევნო პირობებში აქტიურდებიან პოლიტიკოსები, აქტიურდებიან პოლიტიკური ძალები და გვესმის რას უნდა ველოდოთ მათგან. ამ ეტაპზე ეს პროცესი არ დაწყებულა, დაიწყება თუ არა, ალბათ მეც რა თქმა უნდა, როგორც ყველა მომჩავოს, მექნება ჩემი პოზიცია. ძალიან დიდი მადლობა. მე ჩვენს მაყურებელს ვეტყვი, რომ დასრულდა ჩვენი გადაცემის პირველი ბლოკი. ჩემი სტუმარი იყო რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე ხათუნა სამნიძე. ჩვენ რეკლამის შემდეგ შევხვდებით უკვე მეორე ბლოკში ერთმანეთს და ჩვენი სტუმარი იქნება მოძრაობა დაუბრუნდების თავმჯდომარე იურისტი მალხაზ პატარაია. სამთავრობო ცვლილებებზე სწორედ მასთან განვაგრძობთ საუბარს. ძალიან მალე დაუბრუნდებით დარჩეთ სტარვისიაზე.